ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა მოქალაქეთა და არასამთავრობო ორგანიზაციათა პეტიცია განიხილა პეტიციის მთავარი მოთხოვნის და არსის შესახებ რამდენიმე წამში. როგორი ცხოვრებაა თბილისში, აღმოსავლეთ ევროპის საუკეთესო ქალაქში, ამ სათაურით სტატიას თბილისის შესახებ მორიგი უცხოური ჟურნალი აქვეყნებს. ოთხშაბათი დღე წინ საინტერესო და საქმიანი ნარატივი გელით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, რომელმაც ამერიკის კლიმატის შესახებ პარიზის ხელშეკრულებიდან გასვლის შესახებ განაცხადა, კლიმატის ცვლილების შესახებ სამი მიწვეულთა შორის არ იმყოფება. ამერიკის შეერთებული შტატების კლიმატზე არა, თუმცა საქართველოში მოსალოდნელ კლიმატზე და გარემოს დაცვის თემებზე სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ, ასე რომ ყველა მიზეზი გაქვთ იმისთვის, რომ მორიგი 1 საათი ჩვენთან ერთად გაატაროთ. ნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში მიმდინარე მოვლენებით გიბრუნდებით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სტატისტიკა და ქვეყანაში არსებული გენდერული თანასწორობის ძირითადი ტენდენციები ნარატივით. გადაცემის სტუმრების ბლოკში ნინო გომართელი, დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი და ნინო ჩხობაძე, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების წარმომადგენელი, ნარატივით 4 შაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა მოქალაქეთა და არასამთავრობო ორგანიზაციათა პეტიცია განიხილა, რომლის მთავარი მოთხოვნაა სექსუალური შევიწროების კანონით აკრძალვა და დასჯად ქმედებად განსაზღვრა. პეტიციას 1000 მოქალაქე აწერს ხელს. პეტიციის ავტორთა განცხადებით პარლამენტმა დაუყოვნებლივ უნდა განახორციელოს ცვლილებები შრომის კოდექსსა და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში და სექსუალური შევიწროება აიკრძალოს როგორც დასაქმების ადგილზე, ისე საჯარო სივრცეში. საჯარო სივრცეში სექსუალური შევიწროება მოიცავს სექსუალური ხასიათის კომენტარებს, უხამს ხუმრობებს, მიშტერებას, ტვენას, ტელეფონის ნომრის ან შეხვედრის დაჟინებულ მოთხოვნას, რომელიც უარის შედეგადაც გრძელდება, ასევე სხეულზე შეხება უნებართვოდ, გენიტალიების ჩვენება და სხვა. სამუშაო ადგილას სექსუალური შევიწროება ხშირად გამოიხატება სექსუალური შინაარსის არასასურველ კომპლიმენტებში, ხუმრობებში, პორნოგრაფიის ჩვენებაში, ასევე უფროსის მხრიდან სექსუალური ურთიერთობების მოთხოვნა დაწინაურების ან სამსახურიდან არ გაგდების სანაცვლოდ და სხვა. სექსუალური შევიწროების ამგრძალავი კანონმდებლობის არარსებობა იწვევს მოძალათე და დაუსჯელობას და გენდერული ნიშნით დისკრიმინაციას ნათქვამია პარლამენტში წარდგენილ პეტიციაში. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა პარლამენტში წარდგენილი პეტიციის განხილვა მიზანშეწონილად ჩათვალა და შემდგომი მსჯელობისთვის გენდერულ საბჭოს გადაუგზავნა. აუცილებლად მივადევნებთ თვალს, რა თქმა უნდა. მიმდინარე მოვლენებს, როგორი ცხოვრებაა თბილისში, აღმოსავლეთ ევროპის საუკეთესო ქალაქში. ამ სათაურით სტატიას თბილისის შესახებ მეგაზინი წერს ჟურნალის ფოტორეპორტიორი ჯულიან ბუდეტი თბილისში Mercedes-Benz Fashion Week-ის ფარგლებში იმყოფებოდა. სტატიის ავტორი კი დადებითად წერს თბილისის ღამის კლუბების შესახებ და ამბობს, რომ აქ ლეგენდარული ტექნო კლუბებია, ასევე მოხიბლულია მუზეუმებითა და ქართული სამზარეულოთი. სტატიაში თბილისის ფოტოკოლაჟია წარმოდგენილი, საკმაოდ საინტერესო ფოტოკოლაჟი აქვე დავსცენ. ამერიკული ონლაინ გამოცემა Harper's Bazaar-ი თბილისის მოდის კვირაულზე წერს, სადაც გამახვილებული იყო ყურადღება იმ სტილზე, რომელიც წელს აქტუალური იყო. ონლაინ გამოცემა ასევე აქვეყნებს მოდის კვირაულის ყველაზე შთამბეჭდავ ლუქსებსაც, რომელიც საგანგებოდ გადაიღეს. შეგახსენებთ აქვე თბილისის მოდის კვირაული 27 ოქტომბრიდან 30 ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდა, სადაც როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო დონის დიზაინერებმა წარმოადგინეს თავისი გაზაფხულის ზაფხულის კოლექციები. ამერიკული ინტერნეტ ჟურნალი Vogue ამასობაში გიორგი ქებურიას შესახებ სტატიას აქვეყნებს 80-იანი წლების რეტრო სტილის, სასიამოვნო თავისუფალი სტილის სექსუალური სამოსი. სტატიის ავტორს ფილმ Pretty Woman-ს ახსენებს. კოლექციაში ქებურიამ შავი აბრეშუმის შავლები, კორსეტები და მანჟეტებიანი მოსასხამები წარადგინა, რამაც განსაკუთრებით აღაფრთოვანა Vogue. სტატია კი სრულდება სიტყვებით: ქებურიას არაფერი სჭირდება იმის
ამასთან მტკიცებლად, რომ ის თბილისში ყველაზე მაღალი ტალანტია. ულოცავ წარმატებას ქებურია ცხადია და მორიგი საინტერესო ინფორმაცია საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური 2016 წლის გენდერულ სტატისტიკას აქვეყნებს ქალი და კაცი საქართველოში. ასაქვია პუბლიკაციას, რომელშიც მოყვანილი სტატისტიკური მონაცემები ქვეყანაში არსებულ გენდერული თანასწორობის ძირითად ტენდენციებს ასახავს. რამდენად დაცულია ქვეყანაში გენდერული ბალანსი და გამოსწორდა თუ არა მდგომარეობა წინა წლებთან შედარებით. კვლევის შედეგებზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. მარიამ, რა ტენდენციები გამოიკვეთა და რას ასახავს გამოქვეყნებული სტატისტიკური მონაცემები? გვანცა ქალი და კაცი საქართველოში, როგორც აღნიშნე, გენდერული საკითხებისადმი მიძღვნილი მეცხრე სტატისტიკური პუბლიკაცია, სადაც მოყვანილი სტატისტიკური მონაცემები ასახავს ქვეყანაში ჩამოყალიბებული გენდერული თანასწორობის 2016 წლის ძირითად ტენდენციებს და ასევე ქალისა და კაცის მდგომარეობას საზოგადოებრივი და ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროში. პუბლიკაცია მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს გენდერული პრობლემების შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობის დონის ამაღლებასა და გენდერული თანასწორობის სფეროში მიზანმიმართული სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავებას. უფრო კონკრეტულად, რომ ჩავშალოთ კვლევა, გეტყვით, რომ საქსტატის მონაცემებით საქართველოში სულ 1,927,000 ქალი და 1,782,000 მამაკაცია. აქედან 15 წლის და უფროსი ასაკის ეკონომიკურად აქტიური ადამიანების 58% ქალია, 78% კი მამაკაცი. რაც შეეხება დასაქმებას, საქართველოში ჯამში ქალების 53%-ია დასაქმებული, მამაკაცების კი 67%. მარიამ, ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობის მაჩვენებლის შედარებისას რა ვითარება გვხდება? გვანცა ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობის 42% ქალია, 22% კი მამაკაცი. პენსიონერთა რიცხვში შედის 16 ქალი და 8% კაცი. ხოლო დიასახლისია 17% ქალი და არც ერთი მამაკაცი. საქსტატის ინფორმაციით 2016 წელს 2012 წელთან შედარებით ეკონომიკურად აქტიურ ქალთა რიცხოვნობა 3%-ით შემცირდა, ხოლო კაცთა რაოდენობა თითქმის უცვლელი დარჩა. დასაქმებული ქალებისა და კაცების რაოდენობა ამავე პერიოდში თითქმის თანაბრად 2%-ით გაიზარდა. 2016 წელს დასაქმებულთა 47%-ს ქალები, ხოლო 53%-ს კაცები შეადგენდნენ. რაც შეეხება გადანაწილებას ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით, უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალ ნიშნულს 29%-ს 15-24 წლის ასაკის ქალებში აღწევს. ამავე ასაკობრივ დონეზეა უმუშევრობის დონე ყველაზე მაღალი კაცებშიც და 31%-ს შეადგენს. ანუ ამ ასაკში თითქმის ყოველი მესამე მამაკაცი უმუშევარი რჩება. მარიამ, საინტერესოა ისიც თვიური ნომინალური ხელფასის ოდენობა ქალსა და კაცს შორის. როგორია თანაფარდობა? გვანცა საქსტატის მონაცემებით 2015 წელს ქალების საშუალო თვიურმა ნომინალურმა ხელფასმა 693 ლარი შეადგინა, ხოლო კაცების 1074 ლარი. საქსტატში ამბობენ, რომ ტენდენცია იმისა, რომ საქართველოში ოჯახის უფროსად უმეტესად მამაკაცი მიიჩნევა, უცვლელი რჩება, როგორც ქვეყნის დონეზე, ასევე ქალაქისა და სოფლის ჭრილშიც. ასეთი ოჯახების რაოდენობა თითქმის ორჯერ აღემატება ისეთების რაოდენობას, სადაც უფროსები ქალბატონები არიან. დიდი მადლობა მარიამ, საინტერესო ჩართვისთვის. არაერთხელ იქნება ეს თემა, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალის მთავარი თემა. უღრმესი მადლობა. ეს იყო მარიამ ადამია. ჩვენ რამდენიმე წამში უკვე საინტერესო თემაზე ვაგრძელებთ საუბარს, ძალიან საინტერესო და გემოვნებიან ნარატივს გთავაზობთ რამდენიმე წუთის განმავლობაში. დაგველოდით. 66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობსაძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა.
ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18.66 მილიარდი დოლარით მეოთხე ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძალ ფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. გარემოზე ზრუნვა და მნიშვნელოვანი ღონისძიებები, კლიმატური ცვლილებები და საინფორმაციო შეხვედრა გადაცემის ფარგლებში გემოვნებიანი ნარატივის ავტორთან საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების წარმომადგენელი ნინო ჩხობაძე სტუმრად სტუდიაში. უღრმესი მადლობა ქალბატონ ნინო პირველ რიგში დროის დათმობისთვის. ძალიან გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, როგორც მახსოვს. უღრმესი მადლობა თქვენ დაპატიჟებისთვის და საინტერესო გადაცემა. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა თქვენგან ეს კომპლიმენტი ძალიან მნიშვნელოვანია. არაერთ გზის შევხვედრილ ვართ ინტერვიუს ფარგლებში და ძალიან ბევრი საინტერესო დიალოგი მოგვისმენია თქვენგან. ყოველთვის საინტერესო განცხადებებით გამოირჩევით, ესეც უცებად უნდა აღნიშნო. ნამდვილად ასეა. მოდით ჯერ შედარებით ცუდი ამბებით, ჭყალებში ცუდი ამბებით დავიწყოთ და პოზიტივი ბოლოსთვის შემოვიტოვოთ. რამდენიმე დღის წინ თქვით, რომ თბილისში 20 გრადუსს უნდა ველოდოთ. რას ემყარება ეს გაცვლები? ეს პრინციპში ემყარება ჯერჯერობით სოციალურ ქსელებში გავრცელებულ ინფორმაციას და ზოგადად ემყარება იმას, რომ კლიმატის ცვლილება არის დამდგარი. მართალია საქართველოში ძალიან სამწუხაროდ ისევე როგორც სოფლიოში ბევრი არის მომხრეებიც და არამომხრეებიც, ზოგიერთებიც თავს ხუჭავდნენ და იწახიან, არა არ ხდება კლიმატის ცვლილება, მაგრამ აშკარად სახეზე გვაქვს. ეს ჩვენ გარემოს დამცველები ვამტკიცებთ და ზოგიერთი იგივე გარემოს დამცველი იძახის, რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის. ზოგადად კლიმატის ცვლილების ფონზე, რომ ჩვენ დაემთხვა ჩემი გადაცემაში სტუმრობა ერთ-ერთ გადაცემაში და დაემთხვა დაბალი ტემპერატურების დაწყება ოქტომბრის თვეში, რაც ჩვენთვის ცოტა უჩვეულო იყო. კი ბატონო, და ნოემბრის თვეც საკმაოდ მკაცრია ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ უკვე თოვლია მესტიაში, უკვე თოვლი არის სტეფანწმინდაში და რეალურად პრობლემატური აღმოჩნდა ნოემბერიც კი, მიუხედავად იმისა, რომ მთელ ესე ვთქვათ ზაფხულის პერიოდში ვიხრჩვებოდით სიცხისაგან, იმიტომ რომ საკმაოდ გაუსაძლისი სიცხე იყო. ასე იყო გეთანხმებით? ყველგან და ეს რამდენიმე წელია ესე გრძელდება. ანუ ჩვენთვის გარემოს დამცველებისთვის გასაგებია და პრაქტიკულად ყველა გამოცემა ამას ცხადყოფს, რომ კლიმატის ცვლილების ერთ-ერთი დამახასიათებელი ფაქტორი არის კონტინენტალიზაცია კლიმატის, ანუ ზაფხული იქნება ძალიან ცხელი, ზამთარი იქნება ძალიან ცივი. ანუ რადიკალური გრადუსი. ხო, სამწუხაროდ და ყველაზე საშინელება ალბათ ყველა თბილისელი დამეთანხმება, რომ თბილისში საერთოდ წაშლილი არის გაზაფხულის შეგრძნება და ზაფხულის ეს ყოველთვის ასე იყო. კი, პირდაპირ გადავდივართ ზაფხულში გადავდივართ პირდაპირ და შემოდგომის შეგრძნებაც ძალიან ნაკლებია, იმიტომ რომ ყველა ზამთრის ტაცმელში დადის და რეალურად არის პროგნოზები ზოგადი, რომ ევროპაში იქნება საკმაოდ ესე ვთქვათ მკაცრი ზამთარი, ანუ დაბალი ტემპერატურები, შესაბამისად ვარაუდობთ, რომ ჩვენ მაინც ევროპის ნაწილი ვართ, რომ ჩვენთანაც იქნება მკაცრი. ზოგიერთ სოციალურ ქსელებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ სომხეთშიც გავრცელდა ეს ინფორმაცია, რომ იქნება მკაცრი და თუ იქნება მკაცრი, ჩვენთანაც მკაცრი, კავკასიას ზოგადად მკაცრი ზამთრით შეიძლება წელს გამოირჩიოს. უჩვეულო არის ჩვენთვის, იმიტომ რომ წინა ზამთარი არ იყო ესეთი მკაცრი, მიუხედავად ამისა, რეალურად თოვლის საფარი ბევრ ადგილას საკმაოდ მაღალი იყო. თუმცა ჩვენ მაინც ვადაპტირდებით, კალკულინო. კი, რაღაცნაირად ვადაპტირდებით, ახლა გუშინ მეკითხებოდნენ სპეციალისტები, რა -20 თბილისისთვის შეიძლება თუ არა? შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან ყველა სინოპტიკოსმა, რომ საქართველოს თბილისში -20 და -20-ის ქვემოთაც არსებობდა ტემპერატურები, მართალია წინა საუკუნეებში, მაგრამ თუმცა არსებობდა. რეალურად ისეც კი ამბობენ ჩვენი ბებიები, რომ იყო პერიოდი, როცა მტკვარი იყინებოდა და მახსოვს მეც მოსახლეობა ფეხით გადადიოდა მტკვარზე. ეს ნარატივი მახსოვს. შესაბამისად, როცა ესეთი წინაპირობები იყო უკვე თბილისში, სავარაუდოა, რომ შეიძლება წელსაც მკაცრი იყოს. მაგრამ აქ არის მეორე პრობლემა. პრობლემა ის კი არ არის, რომ მკაცრი იყოს და ტემპერატურის ჩავარდნა იყოს, იმიტომ რომ 3 წლის წინ ჩვენ გვქონდა -15 ქალაქში.
რამდენიმე წლის წინ -5 ცოტა უფრო დაბალი იყო 2012 თუ არ მეშლება, საკმაოდ დაბალი იყო ტემპერატურები და საკმაოდ ექსტრემალურ მდგომარეობაში მოუწია მოსახლეობას. ერთი კვირა გაგრძელდა და რეალურად ლეტალური შემთხვევებიც ჰქონდა აი ამ ყინვიდან გამომდინარე, გამყინვარებას ნოვიწყოთ, მაგრამ ზოგადად ყინვიდან გამომდინარე. ჩვენ ვარაუდობთ, რომ შესაძლებელია თუ ეხლა მუნიციპალიტეტები არ დაიწყებენ მზადებას ზამთრისთვის, ნოემბერია, ხო, უკვე დაწყებული უნდა იყოს. შეიძლება უფრო მეტად გაგვიჭირდეს. როდემდე უნდა იყოს საქართველოში ის სიტუაცია, რომ აღმოსავლეთ, დასავლეთ, ესე ვთქვათ, საქართველოს ტრანსპორტის დერეფანი იკეტება პერიოდულად. რა ხანთოლი მოვიდა ზამთრის პერიოდში, ხან ესე იგი დიდი წვიმა იყო, ხო, და ხან რაღაცა უკაცრავად, მაგრამ თუ ჩვენ ევროპისკენ მივდივართ, ჩვენ ეს პრობლემები უკვე აღარ უნდა გვაწუხებდეს და როგორც ზოგჯერ ვამბობთ, რომ სოფლის დონეზე არ უნდა დავიდეთ, რომ სოფელში თუ წვიმა მოვიდა, შეიძლება გზა ვეღარ გადაადგილდეს. და პრობლემის გამოსწორებლად აქტიური ნაბიჯები უნდა გადავდგათ. უკვე უნდა დავიწყოთ მზადება და არა მაშინ, როცა თოვლი მოვიდა, თურმე თოვლი მოვიდა დეკემბერში, ან თურმე თოვლი იანვარში მოვიდა. ნუ რა ვქნათ, ეს არის მიზეზი. ამიტომ ჩემ ძირითადი ასპექტი რა თქმა უნდა განცხადების არის, რომ ახლად არჩეული მერები გვყავს თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, იკადრონ ბატონებმა და პირველი მართავითი სამუშაო დღე დაიწყოთ იმით, რომ გარემოს დაცვით პრობლემებს უნდა მიაქციონ. მე ახსენებთ არ შემიძლია არ კითხოთ ეს კონკრეტული საქმე, წინა მერი საუბრობდა 1 მილიონამდე მწვანე ნარგავზე, ბატონო, ახალი ბაღები, სკვერები, ახალი მერისგან რას ელოდებით ამ მიმართულებით? იგივეს ველოდები, რომ ახალი, აქ განაცხადი იყო მკაფიოდ გაკეთებული, რომ პრაქტიკულად ყველა მუნიციპალიტეტში, თბილისის მუნიციპალიტეტში, 10 მუნიციპალიტეტი ყავს, 10 მუნიციპალიტეტში იქნება კარგი ბაღი მოვლილი, ან არსებული იქნება შენარჩუნებული და ან იქნება ახალი შერჩეული. ვიმედოვნებ, რომ ეს ესე იქნება, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მწვანე საფარი ნამდვილად გვაკლია. ხა მე არ მithქვამს და მოდი თქვენი გადაცემისთვის ვიტყვი. ძალიან მოწონს ეს ტენდენცია. იმ თემას რაც არ მიხსენებია, ვთქვა, წინა გამოსვლებში, რამაც შეიძლება ნაწილობრივ დაამშვიდოს თბილისის მოსახლეობა, მაგრამ არ უნდა დაამშვიდოს მერია. იმიტომ რომ თბილისისთვის ჩვენ და სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ არის დამახასიათებელი სითბური ტალღები, როგორც ესე ამბობენ. და ბევრმა სპეციალისტმა ეს იცის, რომ იმის გამო, რომ თქვათ, გარშემო თბილისის არის წვიმა, მარტივ მაგალითს მეთქვა, თბილისში წვიმა არ არის. ან და თბილისში ისე არის შეცვლილი მიმოქცევა ქარის და როგორც ვეძახით, ვარდი ქარის კაიხანია არ გაზომილა თბილისში თავიდან და ახალი სისტემა გვაქვს საერთოდ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მაღალსართულიანი შენობები გვაქვს ძალიან ბევრი აშენებული თბილისში, რაც არ იყო მისთვის დამახასიათებელი, რამაც შეცვალა ზოგადად კლიმატი, მიკროკლიმატზე ალაპარაკი თბილისის. იცით, მაგრად ალბათ თბილისელებიც დააკვირდნენ, რომ დიღომში შეიძლება წვიმდეს და ვაკეში არ იყოს წვიმა. ხშირად ხდება ასეთი. ხო და ესეც არის ერთ-ერთი ამ სითბური ტალღების შედეგი, რომელიც ჩვენ პრინციპში ვიცით და ძალიან დიდი რაოდენობა ტრანსპორტის გვირაბში შევედი წვიმდა, გამოვედი გვირაბიდან და არ წვიმდა. ხო და დიდი რაოდენობით ტრანსპორტი, რომელიც მოძრაობს ქალაქში, რომელიც კი არ მოძრაობს, უბრალოდ დგას ძალიან ბევრ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, ეს კიდევ ერთი მიმართულება ამ სიტუაციაში ეს სითბური ტალღები, რომელიც არის დამახასიათებელი, განსაკუთრებით ისეთ შენობებისთვის, რომელიც იყო შუშით აშენებული, ეს საერთოდ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა აღმოჩნდა ევროპისთვისაც, მაგალითად, იყო ტენდენცია, რომ შუშის შენობებს ძალიან მიედევნეს და მოდური გახდა და დღეს უკვე იწყება ლაპარაკს, რომ ეს უნდა დემონტაჟი გავაკეთოთ, იმიტომ რომ კლიმატური მდგომარეობიდან, მიკროკლიმატიდან გამომდინარე, საკმაოდ რთული ხდება მისი თუნდაც გაგრილების სისტემის მოწესრიგება და ასე შემდეგ. ბევრი ფაქტორია ძალიან რთული. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ კიდე ერთი ფაქტორი გვექნება თბილისში გასათვალისწინებელი, რომელიც განაპირობებს თბილისის მიკროკლიმატს
იმაც და რომელმაც შეიძლება თქვათ ამ ეტაპზე რაღაც მომენტში დაგვიცვას ძალიან სუსხი ზამთრისგან, თუმცა ეს არის ძალიან ცუდი თვითონ მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ გულსის სისტემით დაავადებული ადამიანებისთვის ეს არის კატასტროფა, თუ ზაფხულში ეს განსაკუთრებით ჩანს. თუმცა მოდი ვთქვათ ესე, თუმცა ვარაუდობთ, რომ შესაძლებელია რომ მკაცრი ზამთრის პირობებში ჩვენ აღმოჩნდეთ აბსოლუტურად უძლურები. თუ გაგრძელდა დაბალი ტემპერატურები, თუნდაც -15 როგორც შაშანი იყო და გაგრძელდა 3 კვირის განმავლობაში, ჩვენი ქალაქის ინფრასტრუქტურა ამას ვერ გაუძლებს. ინფრასტრუქტურას გულისხმობ მე წყალს, წყალმომარაგების სისტემას, გულისხმობ გაზმომარაგების სისტემას, იმიტომ რომ მთელი ინფრასტრუქტურა ქალაქის არის გათვლილი -7-ზე, როცა მშენებლობა იწყება. ანუ იქ არის სპეციალური სტანდარტი, რომლითაც ქალაქი ითვლება -7, -8. ზოგიერთ შენობებისთვის არის -14. თუ გაგრძელდა ხანგრძლივობა ზამთრის და როგორც ამბობენ ზოგიერთი, ასე ვთქვათ, გაგრძელებადი შეიძლება მოხდეს, რეალურად ეს დააზიანებს ინფრასტრუქტურას. ამიტომ დიდი რაოდენობით ინფრასტრუქტურას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ქალაქის მუნიციპალიტეტმა და მესვეურებმა უკვე დაიწყო მზადება და უკვე დაიწყო გაფრთხილებები კერძო კომპანიებისთვის, ვის განგებაში არის ეს ინფრასტრუქტურა, რომ დაიწყოს დათხოვნების პროცესები, დაიწყოს მოწესრიგება, დაიწყოს შემოწმება ამ სისტემების, იმიტომ რომ თუნდაც ხელმა ზამთარმა უკვე ზიანი მიაყენა ამ სისტემებს და არავის არ უნახავს რა მოხდა საბოლოო ჯამში. უკაცრავად, მაგრამ ავარიული მდგომარეობა წყლის სისტემებთან დაკავშირებით პერიოდულად არის ხან ერთ ქუჩაზე, ხან მეორე ქუჩაზე. შესაბამისად ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელსაც ჭირდება სერიოზული მიღება. მეორე ფაქტორი, რომელიც ახლა მაგალითად ვაკის გამგეობამ სერიოზულად პრობლემას შეხედა და დღეს დაიწყეს კი არა, უკვე 2 დღეა, 1 კვირა უკვე მუშაობენ ამაზე, რომ ბათქაშები წამოვიდა შენობებიდან და იმის გამო თან თითქოს არაფერი არ იყო. 1 კვირის წინ იყო წვიმა და ბათქაში ჩამოვარდა, კიდაღამ ადამიანი არ გაიტანა. ეს იმის შედეგია, რომ ტემპერატურული ცვლადობა გვაქვს ძალიან მკვეთრი, ანუ ძალიან მაღალი ტემპერატურა დღისით, ღამე არის ძალიან დაბალი ტემპერატურა. ეს სხვაობა იწვევს იმას, რომ ეს სისტემები, რომელიც არის მოძველებული და არარემონტირებული და არადაკვირვების ქვეშ მყოფი, შესაბამისად ეს ძალიან დასუსტებულია და თუნდაც 2 კვირის წინ წვიმამ შეიძლება შეასუსტა ისე, რომ ბათქაშები შეიძლება დაცვიდეს. ძალიან ცოტა დრო გრჩება ზამთრამდე, რა უნდა მოვიმოქმედოთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მაქსიმალურად უნდა ვიმუშაოთ, იქნებ მაინც ვიმუშაოთ, იმიტომ რომ საგამოსავალი არ არის და თვითონ მოსახლეობისთვის მე შემიძლია ძალიან მარტივი რეკომენდაცია ვთხოვო, ყველას გაიწიოს, ვისაც აქვს ცენტრალიზებული სისტემა გაკეთებული გათბობის და ბაკი უდგათ გარეთ, როგორც ასეთი, იქნებ ისინი შეფუთო, რომ მე არ გაეყიდოთ. ეს აუცილებელი. რამდენი საინტერესო რჩევა მივიღეთ? ხო, ნუ არა, ეს არის ის მომენტი, რომელიც არის ელემენტარული, ხო? ელემენტარულია. თუმცა რომელსაც უნდა, არა, თითოეულ მოსახლეს რა შეუძლია გააკეთოს და რა გლობალური თვითონ შეუძლია. და ეხლა რაც ეხება რეგიონში მუნიციპალიტეტებს, მე ვიტყოდი, რომ მათი სამუშაო უფრო რთულია. ისევე როგორც თბილისის, იმიტომ თვითონ თბილისში არის რამდენიმე მოქმედი მეწყერი. იგივე სიტუაცია გვაქვს რეგიონებში, საკმაოდ დიდი სენსიტიურობით გამოირჩევა. წვიმიან პერიოდში იწყება მეწყერების გააქტიურება და თან არ ვიცით ზუსტად რომელი გააქტიურდება. მაგრამ ყველას მუნიციპალიტეტს აქვს ეს ინფორმაცია მიღებული ოფიციალურად სააგენტოდან და იქნებ ჩავიხედოთ შიგნით და დავიწყოთ მზადება. იქნებ. ამ იქნების შედეგს დაახლოებით ერთ თვეში მოვიკითხავთ, ჩვენ აუცილებლად ერთად შევაჯამოთ რა ხდება. შედეგი ნამდვილად მნიშვნელოვანი, როცა ვემზადებოდი თქვენი ინტერვიუსთვის, კალპტონ ნინო და სხვა თქვენ სხვა ინტერვიუებს გადავხედე, ბუნებრივია, მათი დიდი ნაწილი ეხება ასევე გარემოს დაცვით პრობლემებს და რა თქმა უნდა, ეს არცაა გასაკვირი, სულ საუბრობთ იმაზე, რომ ჰაერი დაბინძურებულია, ეს აქტუალური თემაა და არ შემიძლია არ შევეხო დღეს ამას და წლებია უკვე ამაზე საუბრობთ. ტენდენციას რომ გადავხედოთ, იცვლება
სურათი დღეს რამის შეცვლა უშუალოდ თქვენ ჩართულობით მოხერხდა, იმიტომ რომ არ ზოგავთ არც ერთადერთი იმედი მაქვს, რომ ისევ არ გადავწევთ ვადას ტექნათვარიელების ტრანსპორტის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დეკემბერში ისევ არ შეიქმნება სიტუაცია, რომ გადავავადოთ კანონის ამოქმედება, ხო და ეს ერთადერთი პრობლემაა და მეორე პრობლემაა, რომ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად დავიწყეთ რაღაცა, ესე ვთქვათ, საწვავის ხარისხის შემოწმება. თუმცა სახელმწიფომ დაიწყო, თუმცა ეს არის ძალიან ცოტა, ზღვაში წვეთი 14 სადგურის შეფასება, მხოლოდ და იმითი ანალიზის გაკეთება, რომ საწვავი კარგია, ძალიან წიფია რა არ გამოდის ესე. ანუ უნდა იყოს მასიურად მონიტორინგის სისტემა უნდა აეწყოს. ანუ სახელმწიფო უნდა აკონტროლებდეს საწვავის ხარისხს თუნდაც დედაქალაქში, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე ჩვენი ასე ვთქვათ ემისია ჰაერში ტრანსპორტიდან გამომდინარე საკმაოდ მატულობს, იმიტომ რომ გაუმართავი ტრანსპორტია, იმიტომ რომ საწვავის ხარისხი იმდენად კარგი არ არის ძალიან ბევრ შემთხვევაში, ბევრ მანქანაში კარგ საწვავს ეს ვერ ჩაასხა, არ იმუშავებს და ასე შემდეგ. ნუ ბევრი ფაქტორია ამაში მომუშავე. ნუ ძველ მანქანებს გულისხმობ მე ამ შემთხვევაში, რომელსაც მაღალი ხარისხის საწვავი არ აძლევს საშუალებას, რომ კარგად იმოძრაოს. ყოველ შემთხვევაში ფაქტი ერთია, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული დაბინძურება აქედან გამომდინარე. ამას ემატება მტვერი. მტვერის რაოდენობა სამშენებლო დერეფნებიდან, რომელიც არსებობს ქალაქში, ეს ცალკე თემა, არაერთხელ მithქვამს მე და გავუსია ხაზი, რომ ყველა მშენებლობა უნდა იყოს შეფუთული, რომელსაც სამწუხაროდ ყველა მეზობელი, ვისთანაც გვერდზე ხდება მშენებლობა, ყველა მიცის, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ნამდვილად. და შესაბამისად, ეს არის სტანდარტი, რომელიც ქალაქს მიღებული აქვს თავის დროზე, მაგრამ რა თქმა უნდა შესრულება ერთი პერიოდი რაღაცა შესრულდება უცებ, რაღაცა ესე ვთქვათ აჟიტირების შემდეგ მე ისევ დავარდებ და ისევ აღარ ვფუთავთ და ყველა შენობა არ შეიძლება რომ არ იყოს შეფუთული მშენებლობა, იმიტომ რომ ეს იწვევს დამატებით მტვერის გავრცელების არეს მთლიანად ქალაქში, რაც არის ძალიან პრობლემატური. ნუ ამას ემატება ესე ვთქვათ სატრანსპორტო დერეფნების გამტარიანობა. ნუ ეს ცალკე თემა და ცალკე თემა გამწვანება რა. მე არ ვიცი როგორ უნდა გვეყოს ის გამოყოფილი გადაცემაში, რომელიც გვაქვს, მაგრამ მე ვიმედოვნებ, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ქალების ნარატივის სერიალში, იმდენად ბევრი საინტერესო თემა გვაქვს თქვენთან განსახილველი და იმდენად საინტერესო რესპონდენტი ბრძანდებით. თქვენს პროექტებზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, ვიცი რომ საკმაოდ ბევრ საინტერესო იდეას და პროექტს ახორციელებთ, ესეც არ შემიძლია რა აღვნიშნო, მათ შორის ერთ-ერთი რეგიონებში კონკურსი. კონკურსი სუფთა რეგიონი. მაინტერესებს სწორედ ეს მიმართულება და რა ეტაპზეა და რა შედეგები. აი ხა რა ეტაპზეა? დაახლოებით 1 დეკემბერს იქნება დაჯილდოება. ჯერჯერობით კომისია მუშაობს, კომისიაში შექმნილი განმარტების სამინისტროს თანხმდამოწმების მას მინისტრის მოადგილე ქალბატონი აკაგრიგალავა. კომისია არის საკმაოდ ფართო სპექტრით შექმნილი და ნუ იმედი გვაქვს, რომ აი რაღაცნაირად შედეგამდე მივალთ. იმიტომ რომ ჯერ გამიხილეთ მარტო ერთი ნომინაცია სუფთა ეზო, მე ვერ ვიტყვი რომელი გამოვკვეთეთ, მაგრამ იმდენად ლამაზი ეზოებია წარმოდგენილი, რომ ნუ აღთოვანებას ვერ მალავდა კომისიის ერთ-ერთი წევრი. ვიმედოვნებ, რომ ესე გაგრძელდება რეგიონების მიხედვითაც, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვა კრიტერიუმები გვაქვს შესაძლებლად. ყველა რეგიონი არ არის აქტიური, მოდი ვთქვათ ესე, მაგრამ არსებობს ძალიან აქტიური რეგიონები, რომლებმაც თავის წინადადებები, თავის ესე ვთქვათ კონკრეტული ნამუშევარი წარმოგიდგენას და კიდევ ჩაერთება უამრავი რეგიონი დარწმუნებული. ჩვენ ვამბობთ ამ წლის მერე ალბათ უფრო მეტი იქნება ჩართულობა, იმიტომ რომ ყველას აინტერესებს, იმიტომ რომ წელს პირველად არის რომ ჩვენ 3 ნომინაციად 2014-ში ქონდა პირველი დაჯილდოება და სულ 3 ნომინაცია ქონდა. ეს იყო სუფთა მუნიციპალიტეტის სუფთა რეგიონი და სუფთა სოფელი. სუფთა რეგიონის ესე ვთქვათ წილით შეხვდა სამეგრელოზე მუსვანეთის რეგიონს. სუფთა მუნიციპალიტეტი ახმეტა იყო მიჩნეული მაშინ და სუფთა ასე ვთქვათ ყველაზე სუფთა და სოფელი იყო ჭითაწყალი, თუ არ მეშლება. ეს სოფელი იყო რა კარგი ჩამონათვალია, როგორი მაინსპირირებელი ჩამონათვალია. ხო, ეს იყო პირველი
პირველი შეფასება, ეხლა არის მეორე შეფასება, ну აქაც იქნება იგივე ჩამონათვალი? აქ არის უცოტა მეტი ნომინაცია, ანუ აქ ჩვენ გვაქვს რეგიონი, აქ გვაქვს მუნიციპალიტეტი, გვაქვს ქალაქი, გვაქვს სოფელი და გვაქვს ეზო, ლამაზი ეზო. ლამაზი ეზო, სუფთა ჰაერი, ჯანსაღი გარემო, ყველაფერი პოზიტიური. ну იმედი გვაქვს რომ ამას უფრო მეტი მიმდევარი ეყოლება. თქვენი აქტიურობით განსაკუთრებით მინდა გამოვყო რომ ჩვენ ფიქრობდით კომისიაზე ხო არ დავემატოთ კიდევ ნომინაციებად გვიან არის და ალბათ შემდეგისთვის გავითვალისწინებთ რომ საჯარო სივრცეების კონკურსიც უნდა მოვაწყოთ ხოლმე ალბათ სისუფთავესთან და კრეატივი გაჩნდა ესე იგი ეს დამატებითი იქნება ალბათ შემდეგი წლისთვის იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არა უარყოფითზე ვილაპარაკოთ არამედ დადებითზე ვილაპარაკოთ და ვაჩვენოთ რამდენად აქტიურებია რეგიონები ძალიან ბევრ შემთხვევაში მადლობა ამ მუშაობის პროცესისთვის ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს და გამც თქვენი პროფესიული მიმართულებები განხილული გვაქვს ძალიან ხშირად სხვადასხვა რეგიონებში საქართველოს რომელიც 2010-დან მოდის და აი ზუსტად მისი ესე ვთქვათ მისი ნაშრომი არის ეს სუფთა რეგიონის საბოლოო ჯამში და ვნახოთ რა გამოგვივა ერთად შევაჯამოთ მომდევნო სტუმრობისას გადაცემაში მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს ბევრი თემა დაგვრჩა კიდევ განსახილველი მადლობა ძალიან საინტერესო დიალოგისთვის ნინო ჩხობაძე უამრავი რეგალიის მფლობელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ძალიან დიდი სამუშაო გამოცდილებით მადლობა მას მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდით ჰოლივუდის პროდიუსერმა ჰარვი ვაინშტაინმა დაიქირავა დეტექტივები, რათა ეთვალთვალა და კომპრომატები მოეგროვებინა იმ მსახიობებზე, რომლებიც მას სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებენ. ამის შესახებ The New Yorker წერს. პუბლიკაციის თანახმად პროდიუსერი თანამშრომლობდა ისეთ დეტექტიურ ფილმებთან, როგორიცაა კროლი და Black Cube. ასე Black Cube-ს თანამშრომლები მსახიობ როს მაგოუენს შეხვდნენ, სხვათა შორის, რომელმაც მოგვიანებით ვაინშტაინს გაუპატიურებაში დასდო ბრალი, დეტექტივები თავს ქალთა უფლებების დამცველებად ასაღებდნენ და მსახიობს გამოსდარეს ინფორმაცია, რომელიც მოგვიანებით ჟურნალისტებისთვის გახდა ცნობილი. დეტექტივები ასევე ურთიერთობდნენ იმ ჟურნალისტებთან, რომლებიც აპირებდნენ ვაინშტაინის შესახებ პუბლიკაციის მომზადებას. გარდა ამისა, ისინი აგროვებდნენ კომპრომატებს სხვა მსახიობებზეც, რომლებმაც პროდიუსერს სექსუალურ შევიწროებაში დასდეს ბრალი. გამოცემა აღნიშნავს, რომ ასეთი ქმედებების დეტალები ადვოკატური საიდუმლოთი არის დაცული, რადგან დეტექტიურ კომპანიებს იურიდიული ფირმების სტატუსი აქვთ და შესაბამისად მასალების წარდგენა რთული იქნება სასამართლოს წინაშე. კინოსტუდია Sony Pictures-მა ამასობაში რიდლი სკოტის ფილმი All the Money in the World-ის პრემიერა გააუქმა, რადგან მასში თამაშობს კევინ სპეისი, რომელმაც არაერთ სექსუალურ ძალადობისა და შევიწროებაში დასდეს ბრალი. მსოფლიოს მთელი ფულის ჩვენება ლოს-ანჯელესში 16 ნოემბერს იგეგმებოდა. Sony-ში აცხადებენ, რომ ასეთ პერიოდში მოლოცვების მიღება უადგილო იქნებოდა. ფართო მასშტაბით ფილმი 22 დეკემბერს გამოვა. ხელოვნების ნიმუშების გამყიდველმა ფილიპ მულდმა საკუთარ Twitter-ზე გამოაქვეყნა ვიდეო, რაზეც ასახულია თუ როგორ უბრუნებენ პირვანდელ სახეს 1618 წლის ნახატს. მულდის თქმით, ფერწერას რამდენიმე ფენა ლაქები ჰქონდა, ფერწერაზე ასახულია ქალი, აქვე შეგახსენებთ, რომელიც ინგლისში იაკობ პირველის მეფობის დროს ცხოვრობდა. ნახატზე ის 36 წლის გახლდათ, მულდის თქმით, სხვა ინფორმაცია მასზე უცნობია. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ საქართველოში NASA-ს ასტრონავტი ქალი ჩამოდის კოსმოსური ჰაკათონის შესახებ საინტერესო რესპონდენტთან ერთად სტუმრების ბლოგში ვსაუბრობთ რამდენიმე წამში დაგველოდეთ. 70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება.
კოსმოსთან დაკავშირებული ახალი იდეებით, მეცნიერებით და ტექნოლოგიებით დაინტერესებული ახალგაზრდების წახალისება საინტერესო საჩუქრები გამარჯვებულებს NASA-ს ასტრონავტი ქალის ჟიურიში და ჰაკათონის მთავარი თემა, რომელზეც ქალების ნარატივში ვამახვილებთ ყურადღებას. დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი ნინო გომართელი გადაცემის სტუმარია. თუმცა ამ რეგალიასთან ერთად კიდევ უამრავი რეგალიის მფლობელი, ჟურნალისტიკაში ძალიან დიდი გამოცდილება და ასევე პროდიუსინგში. ყველა ამ მიმართულებაზე ცხადია დღეს ვერ მოვასწრებთ საუბარს, თუმცა მთავარზე გავამახვილოთ ყურადღება პირველ რიგში უღრმესი მადლობა. მობრძანებისთვის ნინო და დროის გამონახვისთვის. უღრმესი მადლობა თქვენ ამ გადაცემაში მოწვევისთვის. მე აქამდეც აღვნიშნე და მინდა კიდევ ერთხელ ეთერშიც აღვნიშნე, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გაქვთ, რომელში მოწვევად ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და მადლობა ამისთვის. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ასეთი შეფასება. მარზე კოოპერატივი ხომ არ გაგვეხსნა ნინო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ამბავი იქნება, სწორედ ამ მიმართულებით უნდა გავშალოთ ახლა ჩვენი დიალოგი. დემოკრატიის ლაბორატორიის დაფუძნებით დავიწყოთ. მე სტარტი მაინტერესებს ამის, როდის და რა მიზნით გადაწყვიტეთ კონკრეტული მიმართულება თქვენ, როდესაც ასეთი გადატურთული სამუშაო გრაფიკი გქონდათ ყველაფრის ფონზე. 2005 წელს შევიკრიბეთ 5 გოგო, რომელსაც გვაქვს სატელევიზიო გამოცდილება, გვაქვს PR-ში მუშაობის გამოცდილება და რომლებიც ფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს უნარი ვიყოთ ინსპირაცია სხვებისთვის. ანუ ეს თავარია. სხვებს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და მივცეთ ინსპირაცია, რომ მეტი შეძლონ. ეს ძირითადად ჩვენი აზრით უნდა ყოფილიყვნენ ახალგაზრდები, რომელთაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის სამომავლო მშენებლობაში. ამ მიზნით შევიკრიბეთ ეს ადამიანები და დავაფუძნეთ დემოკრატიის ლაბორატორია. დემოკრატიის, იმიტომ რომ საქართველო ერთგვარი ლაბორატორიაა სწორედ დემოკრატიის და დემოკრატიული პრინციპების ხელშეწყობა, აი ამ პროექტებით, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ვფიქრობ, ძალიან წარმატებული გზაა. და ძალიან დიდწრულ შეიტანთ, დარწმუნებული ვარ. როგორ შეიკრა ეს კრეატიული გუნდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტით გამოირჩევა. თქვენი ლაბორატორია. კრეატიული გუნდი, როგორც უკვე გითხარით, და მეგობრებისგან შეიქმნა, რომლებსაც მოგვეცა დიდი არეალი იმისთვის, რომ ახალგაზრდების წახალისება მოვახდინოთ. არის ეს მეგობრების გარდა კიდევ არიან ჩართულები სხვა პროექტში, სხვა ადამიანები. როგორ იზიდავთ კრეატივს? ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გთავაზობთ შესაძლებლობას გამოავლინოთ საკუთარი თავი. იქნება ეს, თქვათ, კონსტიტუციის ცოდნაში, იქნება ეს მეტი განათლების მიღებაში, მეტი აქტიურობის კენმოწოდება, თქვათ, რაღაც ქვეყნის ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველა აქტიურად უნდა ვიყოთ ჩართული. აქედან გამომდინარე, ჩვენ გქონდა ესეთი პროექტებიც, მაგალითად პანკისელი ახალგაზრდებისთვის, რომელიც უცოტა ხნის წინ დავასრულეთ. ჩვენ გქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან ერთად მე და კონსტიტუცია ესეთი პროექტი კონსტიტუციის ცოდნაში ახალგაზრდები ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ და იმდენად წარმატებული იყო ეს პროექტი, რომ პირადად პრეზიდენტის გადაწყვეტილებით ის ყოველწლიურად ტარდება. ანუ ეს ჩვენ შევიკრიბეთ ადამიანები, რომლებსაც გვინდა უკეთესი მომავალი ქვეყნისთვის და რაღაც 2 წელია რაც 2005 წელს შეიქმნა დემოკრატიის ლაბორატორია და 2015-ში 2015 წელს და უფრო მეტი და ბევრი იდეა გვაქვს ძალიან რაც უფრო მეტი წინსვლა გვაქვს თქვენს აქტიურ წინსვლას და ნაბიჯებს, რომელიც ძალიან მაინსპირირებელი და დამაიმედებელია ამ ეტაპისთვის. ეს გადაცემა ერთ-ერთი ესეთი ინსპირაცია და ბიძგი იქნება, რომ უფრო მეტი გავაკეთოთ იმისთვის. დიდი მადლობა. ჰაკათონს მინდა სიღრმისეულად მიუბრუნდეთ. ნინო დასრულდა პროექტის გამოგზავნის ვადა, როგორც ვიცი, გუშინ 7 ნოემბერს. რამდენად ბევრი საინტერესო მიმართულება დაფიქსირდა უკვე შემოსულ პროექტებში. ვიცი, რომ კონკრეტულად პროექტებს ვერ განვიხილავთ. ვერ განვიხილავთ, იმიტომ რომ შემოსული პროექტებიდან უნდა გადავიდნენ ფინალურ ეტაპზე. ზოგადად თემატიკა არ არის მარტივი. ეს არის მეცნიერება, თუმცა ამ პროექტით, რომელსაც დემოკრატიის ლაბორატორია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით და დახმარებით ახორციელებს, იდეა არის იმაში, რომ მეცნიერებაში დაინტერესებული ახალგაზრდები ჩავრთოთ უფრო აქტიურ საქმიანობაში. მეცნიერება ეს არის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის შესაძლებლობების უზღვავი, ვთქვათ, არეალი, რომლის გამოყენებაც შეუძლიათ როგორც ქალებს, გოგონებს, ისე ბიჭებს. აქედან გამომდინარე, ეს არის ჰაკათონი, სადაც ახალგაზრდები ერთმანეთს შეეჯიბრებიან პირობითად მარსის კოლონიზაციაში. იქნება გუნდები, სადაც არის გენდერული პრინციპი დაცული, ერთი გოგოსგან შემდგარი გუნდი და ერთი ბიჭი. გოგონებმა შემოიტანეს ბევრი განცხადება, საინტერესო
საინტერესოა ეს. ყველა გუნდში ერთი გოგო და ერთი ბიჭი, რომლებიც დაინტერესებული არიან ინჟინერით, მათემატიკით, ასტროფიზიკით, ანუ ეს არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თქვათ გვაქვს კოსმოსური მასშტაბის იდეები და ჩვენ ამას პრაქტიკაში განვახორციელებთ. ნინო, ჟიურის წევრებზე გავამახვილოთ ყურადღება, ცოტა დრო გრჩება და მინდა მოვასწროთ ყველაფერი სპეციალური სტუმარი, ჰაიდი პაიპერი, ამერიკის საზღვაო ძალების კაპიტანი და NASA-ს ასტრონავტი. როდის გვესტუმრება და რა არის მის ძირითადი მისია დედამიწაზე, საქართველოს ტერიტორიაზე? ძალიან საინტერესო ჟიურის ხელმძღვანელია ჰაიდი პაიპერი, რომელიც NASA-ს ასტრონავტია და მანამდე იყო ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ძალების კაპიტანი. 27 დღე აქვს მას გატარებული კოსმოსში, შატლზე და აქედან 33 საათი ის იყო ღია კოსმოსში. თავად გაატარებდით 33 საათი ადამიანია. აი მე ვისურვებდი, ალბათ ვიოცნებებდი როგორც ყველა ჩვენგანი, მაგრამ მან ეს შეძლო და განახორციელა. მე 60 ასტრონავტი ქალი. დაველოდები ამ მიმართულებას თქვენს მრავალ რეგალიებში, ნინო. ძალიან საინტერესო ქალია და ძალიან მნიშვნელოვანია მისი ჩამოსვლა, მით უმეტეს რომ ის საქართველოში ჩამოდის გენდერული ძალადობის და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მიმართული კვირეულის ფარგლებში. ანუ ამ ჩამოსვლით და ამ პროექტით ამერიკის საელჩოსთან ერთად დემოკრატიის ლაბორატორია ამბობს, რომ შესაძლებლობების გამოყენება შეუძლიათ ქალებსაც და მამაკაცებსაც და ჰაიდი არის ამის საუკეთესო მაგალითი. ის არის ქალი ასტრონავტი და ის იძლევა მაგალითს, რომ თუნდაც კოსმოსში, ღია კოსმოსში ამდენი დროის გატარება ეს შეუძლია თანაბრად ქალსაც და მამაკაცსაც. იმედოვნებ, რომ ჰაიდი გახდება ქალების ნარატივის სტუმარი, ჩვენ ამას აუცილებლად შევეცდებით. თარიღებზე და პროექტის მიმდინარეობაზე ვისაუბროთ აქვე ბოლოსკენ, როდის ტარდება ჰაკათონი და რა თან მიმდევრობით. ჰაკათონი ტარდება დეკემბრის პირველ რიცხვებში და მას ჟიურის უხელმძღვანელებს ჰაიდი, რომელიც ამასთანავე ახალგაზრდებს მისთვის ჩაატარებს საჯარო ლექციას და გაუზიარებს თავის წარმატების ფორმულას და ინსპირაცია იქნება ახალგაზრდებისთვის და ამასთანავე შეაფასებს იმ პროექტებს, რომელიც უკვე შემოსულია და ჰაკათონის მიმდინარეობისას ამ ბავშვებმა ეს პროექტები უნდა მოიყვანონ პრაქტიკაში. ანუ ჩვენ ვიპყრობთ მარსს, დემოკრატიის ლაბორატორია იპყრობს მარსის კოლონიზაციას ახდენს და ამაში აქტიურად არიან ჩართული ახალგაზრდები და ეს არ არის მხოლოდ აი თქვათ რაღაც კოდების დაწერის პროექტები. ეს არის მათემატიკური გათვლები, ეს არის, არ ვიცი, ფიზიკა, ეს ყველაფერი არის ყველაფერს აერთიანებს და პრაქტიკულად გვინდა რომ დავამტკიცოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მარსზე გადავიდეთ საწყობად. დეკემბრამდე ძალიან ბევრი დროა, მინდა რომ კიდევ მივდიოთ ამ მიმდინარეობას, სწორედ პროექტის მიმდინარეობას ქალების ნარატივის არეალში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროექტია, კრეატიული და მნიშვნელოვანი ახალგაზრდებისთვის და არა მხოლოდ ქვეყნისთვის. ერთად გავიდეთ ღია კოსმოსში, იქ უფრო მეტი კრეატივი დაიბადება დარწმუნებული ვარ. მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც გაგრძელდება ჩვენთან სტუდიაში. მე ამის დიდი იმედი მაქვს. ნინო გომართელი დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, კიდევ სხვა მრავალი რეგალიის მფლობელი აქვე აღნიშნოთ, ჟურნალისტიც ამასობაში და წამყვანიც, თუმცა ამაზე უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ ნინოს შემდეგი სტუმრობისას. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე მორიგი აქტუალური თემებით. საინტერესო და მნიშვნელოვან ოთხშაბათს გისურვებთ. ბედნიერად.